გამარჯობა მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, დეპოზიტზე გვაქვს $1000, 27800 28 გადადებული გვაქვს, ჩაკუჭული გვაქვს და $1000 შევესწრებით დღეს რამე დავაგდოთ. აი ამ кейსებს გავხსნი აქ ვიღაცები რაღაცებს რასაც ხსნიან, ვნახოთ რეებს დავაგდებთ. ეს ვით დავცვალეთ ლაიქ, თანხი გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 7% ზემოდან. წარმატებებს გისურვებთ. მოდი ახლა ვნახოთ აი ეს кейსი. მოდი ამ кейსს მე არ გავხსნი, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს, ეს არ მინდა. შემდეგი, ამას აპგრეიდს დაუგდია. ეს რა ვინაა? აი ეს უკვე კარგია, Flip Knife-ის кейსი თან მიყვარს. აბა ეხლა ჩვენც Flip Knife-ი დაგვიგდე, ისე არ გაგვიშვა. Marble Fade-ი აჯობებდა, მაგრამ Flip Knife-იც Flip Knife-ია. იგივე თანხის Flip Knife-ი დავაგდეთ, რაც აი ამან რა დააგდო აქ. დიდი არაფერი არ დაუგდია. კაი, 30 ცალი რამდენი ისაა. უფ, კაი, მოდი 10 ცალი. 20? სკიფი? 10-ზეც არაა აქ? რაღაცზე არა. დავაი, მიდი მაგის ზედაც ცოტა 10 ცალი გავუშვით. არ მინდა. კაი, აქ რაღაცები არ ვარდება თუ რა ხდება? ბიჭო, რა არის რა, ყველაფერს ძვირიანებს ხსნიან, არ მინდა, ვსო, კარგად იყავით, ეხლა ჩემ кейსებს გავხსნი ისევ. მონსტერის ფერედი გავხსნათ, მოდი ორი. თორე ძალიან რაღაცა ისეთი ძვირიანი кейსები იხსნება, კი არა, აგდებენ ძვირიან кейსებში რაღაცა, ო, ეს კაია, დიგლი კაია. ორივე კაია სხვათა შორის. კაი პროფიტი დავდეთ ამ кейსში, მინდა გითხრათ. აბა მეიჟორი ერთი. ეს ხელთ არ დააგე რა, მან ეს ავეპე. ცოტა ისეთი ნეონოირი ფაქტორი ნიუ რა ღირს. 56. ანუ იგივე თანხის რაღაცებს ვაგდებთ. ეს კაგოდი აბა. ო, წყალი არ წამომიღია. კიდე ნეონოირი ოღონდ მინიმალ ვეარი 46 დოლარი. კაი, მელშტორმი აბა. იქნება მელშტორმი ვითომ? ამ кейსს რო გავხსნით თუ ვერა? დეზერტ ჰიდრა მინდა. ეს რა არის ეს 4? 125 დოლარი ანდევს. კაი, ეხლა უნდა ჩავიწიოთ დაბლა და გავხსნათ, მოდი გლუვსი. დავაი. კაი, ხელთმენ დაგვიგდე. ეს ვაფშე მაგარი იქნება. კაია ეს 400 დოლარი ღირს არა, ცუდი ხარისხი ფეთილს ქარეტი. მაგრამ მაინც პროფიტი იყო. ეს გავხსენით, ბაიონეტი არ აი სკელეტონი, ჩემი საყვარელი кейსია დანებში. იმიტომ რომ ყველაზე ისე აგდებს ხოლმე კარგ რაღაცებს. მე ხარ დავაგო, მაგრამ რამდენი დოლარისაა? 59. ნაიფს არ გავხსნით, არაფერს არ აგდებს. ამებსაც არ გავხსნი, იმიტომ რომ თითქმის არაფერს არ აგდებს. შემდეგი ჩვენი кейსი, ბიჭო, აბა ეს პრემიუმ კოვერტში რეები დევს 1%, აა 65%. თავი დამანებე. ეს კამია. კაი. აბა ჯუჯუცუ გავხსნათ სამი. კაროჩე, აგდებს AWP-ს ან დუალ ბერეტებს და დანა შეიძლება დააგდოს აი ეს. აჰა. დუალ ბერეტები გამოვიცანი და ეს გამოვიცანი. ბიჭო, აი იმენა ვანგავარ. ვანგა 251 დოლარი დაგვრჩა. კაი, აბა ერთი აქ რეები დაყარეს, ვნახოთ. ოჰო. აი, ეს უკვე კაია. ამ кейსს გავხსნით. მე ჩვენს დაგვიგდე ეს. რამდენი დოლარი? 47. კაი, აუ, მეცე. აქ რა ხდება აქ? ეს აპგრეიდი იყო. ბიჭო, ტვინი წაიღო უკვე ამან. ეს რა არის? აქ ამის ფული არ გვაქვს. კაი, 133 დოლარი. კაი, 133 დოლარად გავხსნი ერთ ცალ ბაიონეტს და გვეყოფა რა. დაჟე 22 დოლარი კიდე დამრჩება, რომ რაღაცა გავხსნა და მერე იგივე აპგრეიდს შევარდეთ. სხვათა შორის ცუდი ის არ გვაქვს, რა ქვია, კაი რაღაცები დავყარეთ, ანუ პროფიტი მთლად შეიძლება არ გვქონდეს, მაგრამ იგივე თანხაში ვარ დაახლოებით, რაც თავიდან დავიწყეთ, მაგალითად. 22 დოლარი რაში მივახარჯო ეხა მე? სამსალში არ მოვი. კაი, სად არის სპაიდერმენის ქეისი 22 ღირდა? Night Terror დაგვიგო აქ. კაი, წავიდეთ upgrade-ში. გადავიდეთ ამ გვერდზე, ესენი ყველაფერი ჩავდოთ და 100 დოლარია 2x-ზე გავუშვათ მარჯვნივ. ეს რანაირი დი გილები ყველაფერი გამდეგს. ნუ ეს დავაგდეთ. პირველი დააგდო. ეს და ეს. 2x-ში გავუშვათ, მოდი, აი აქ. ესეც დააგდო. აი ხა დაახლოებით ვიცი სად უნდა დააგდოს. აი დაახლოებით ვიცი სად უნდა დააგდოს შემდეგი ეს და ეს. მოდი გავუშვათ ის, არა მოდი ესეც მივამატოთ. 2x-ში გავუშვათ და აი ესე უნდა დავდო უეჭველი რა. დავაი. სამი, აი ვიცი რა. ან ძალიან მიმართლებს, ან ძალიან სერიოზულად ყომარობ. კაი, ჩვენი დღევანდელი მონაგარი არის ესენი, ამასთან ერთად და ამასთან, ხო? დალშე ძვირიანებია. ეს არის 1400 დოლარი. ჩვენ რო ეს 3000-ში გავუშვათ, ხო? აი, წესით უნდა იყოს ზე იდეალური. პრინციპ 44%-ია თან 3000 დოლარში. ოდნავ გადმოვწიოთ მარჯვნივ, დაჟე კიდე შეიძლება ცოტათი, აი ესე და გავუშვათ. აი, იმენა ვიცი. მითხარით რომ ვიცი და ვარ ვანგა. ვანგა 30000 დოლარზე ავარდით. 3000, ანუ 1000 დოლარით 3000 მოვიგეთ დღეს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში შეგინახავთ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგესწორებთ 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობით და მომავალ ვიდეომდე წარუმატებელს გისურვებთ. პაკა.